დიდება უფალი იესო ქრისტეს. დიდება ღმერთს ყველა მისი წყალობისთვის, მადლისთვის და მისი სიტყვისთვის ძვირფასებო. Ze dres მეც ვერ გავიკეცი აზრს, რომ ბოლო დროის მოვლენებზე მინდა დღეს გესაუბრო ძვირფასებო. Და დღეს მე მინდა, რომ იესოს სიტყვებიდან გამომდინარე ვილაპარაკოთ იმაზე, რა მოელის ამ ქვეყანას, ამ ქვეყნიერებას. Იცით, იმდენი სხვადასხვა რამ აქვს მოსმენილი ამ თემასთან დაკავშირებით. იმდენი სხვადასხვა აზრი მაქვს გაგონილი. მე ჩემთვის მომიწია, რომ რაღაცნაირად კარგად გამევლო ეს საკითხი და წამეკითხა, თუ მომესმინა იმ ადამიანებისგან, რომლებიც მართლაც გამოცდილნი არიან სიტყვაში. და ისეთ ყველანი ერთი და იგივე დასკვნამდე მიდიან ძვირფასებო, რომ ყველაზე კარგად თვითონ იესო, უფალმა იესო ქრისტე მილაპარაკა იმ მოვლენების შესახებ, რომელიც ელოდება ქვეყნიერებას. დღეს ქვეყნიერება ლაპარაკობს იმაზე, რომ თუ მაგალითად გამონაბოლქს შეამცირებენ, უფრო დიდხანს გაძლებს პლანეტა, ასე შემდეგ, კიდე სხვადასხვა რაღაც რაღაცეებზე დაანებე თავი ამ რაღაცეებს. ღმერთს ყველაფერი განსაზღვრული აქვს, რა და როგორ, რა იქნება და როგორ იქნება. და იცით ძვირფასებო, ისიც საინტერესოა, რომ ახლა აღდგომაც გვიახლოვდება და რა პერიოდში ისაუბრა იესომ ამ მოვლენების შესახებ. და დღეს მე მინდა მარკოზის სახარებას დავაყრდნო მეცამეტე თავს, თუმცა მათეს 24 თავის, ლუკას 21 თავის ერთ მოვლენებს აღწერს. ერთი საუბარია, ზოგან მეტად, ზოგან ნაკლებად, მაგრამ დღეს ჩემი სიტყვა ძვირფასებო მინდა მარკოზის სახარებიდან გამომდინარე ვისაუბრო. და სიტყვით მინდა რომ დავეყრდნო მარკოზის სახარების 13 თავს და ნახე ძვირფასებო, როგორ იწყება 13 თავის პირველი მუხლი. როცა ტაძრიდან გამოდიოდა, ერთმა მოწაფეთაგანმა უთხრა, შეხედე მოძღვარო რანაირი ქვები და რანაირი შენობები. მიუგო იესომ, ხედავ ამ დიდ შენობებს, ქვაქვაზე არ დარჩება აქ, რომ არ გადაყირავდეს. და ნახეთ მესამე მუხლი, როცა ზეთისხილის მთაზე იჯდა, ტაძრის პირდაპირ განმარტოვებით კითხეს მას პეტრემ, იაკობმა და იოანემ და ანდრიამ, გვითხარი, როდის იქნება ეს და რა იქნება ნიშანი ყოველივე ამისა. ეს ძვირფასებო, ეს ყველაფერი ნების კვირის პერიოდში ხდება. კვირა დღეს იესო შედის იერუსალიმში და იცით თქვენ ხომ, ადამიანები იძახიან ოსანა, კურთხეულია უფლის სახელით მომავალი, ადიდებენ იესო ქრისტეს, პალმის რტოებს უფენენ, ტანისამოს უფენენ და იესო კვირა დღეს შედის იერუსალიმში. და იცით ძვირფასებო, მე ყოველთვის ასე ვფიქრობდი, ასე, არ ვიცი, ასეთი განცდა მქონდა ხოლმე, რომ იესო შევიდა იერუსალიმში და დარჩა იერუსალიმში ხუთშაბათ დღემდე, მაგრამ ეს ასე არ მომხდარა. ხუთშაბათ დღემდე, ვიდრე პასექი დღესასწაულს იზეიმებდნენ და იესო შეპყრობილ იქნებოდა, იესო არცერთ დღამეს იერუსალიმში არ ათევს. ის შაბათ დღეს ბეთანიაშია, ბეთანიიდან შემოდის იერუსალიმში და ყოველ დღე საღამო ხანს იესო იერუსალიმიდან ისევ ბეთანიაში ბრუნდება თავის მეგობრებთან. განსაკუთრებით ორი ოჯახი ყავდა იქ, ვისთანაც ახლოს იყო იესო. ეს იყო ლაზარე, მისი დები მართა და მარიამი და სიმონ კეთროვანი. და ეს ერთ-ერთი საღამოა, როდესაც იესო ტაძარში ასავლის და ტაძრიდან გამოსულები მოწაფეები ეუბნებიან, შეხედე როგორი შენობებია. და როდესაც ის ბეთანიაში ბრუნდებოდა, ბეთანია იყო ზეთისხილის მთის მიღმა, დაახლოებით 4 კილომეტრი
გზის სავალზე იყო და იესო ყოველ დღე მიდიოდა და მოდიოდა ბეთანიაში. ერთი უბრალო მიზეზის გამო, იმიტომ რომ ის დროზე ადრე არ უნდა ყოფილიყო შეპყრობილი. გაიხსენეთ პასაკის დღეს ის მოწაფეებს ეუბნება, წახვალთ ამ და ამ ქუჩაზე იპოვით ადამიანს და ეტყვით, რომ ოთახი ჭირდება, რათა უფალს პასაკი მოუმზადო. ხუთშაბათ დღემდე იესო მალავს სად უნდა ჭამოს პასაკი, იმიტომ რომ ოთხ შაბათს იუდას უკვე გაყიდული ყავს უფალი 30 ვერცხლად. და ის ეძებს ხელსაყრელ დროს იმისთვის, რომ იესო გაყიდოს და ამიტომ არის იესო ხუთშაბათ დღემდე არავის არ ეუბნება სად უნდა ჭამოს პასექი. და პასექის ჭამის დროს ამიტომ არის რომ წერია ამოაწო ლუკმა მიაწოდა იუდას და ეუბნება წადი გააკეთე ის რაც გინდოდა რომ გაგეკეთებინა და იესო იუდა მიცის რა იმ დღის განრიგი რომ პასექის მერე უნდა წასულიყო ისევ ზეთისხილის მთაზე სალოცავად. მოდის ჯარისკაცებთან ერთად იმისთვის, რომ უფალი მათ ჩააბაროს. მაგრამ ამ დღეს, სამშაბათი დღეა თუ არ ვცდები, მოწაფეები ეუბნებიან იესოს, შეხედე როგორი მშვენიერი შენობებია. და იმავე საღამოს, როდესაც იესო ზეთისხილის მთაზე ჯდება და ერთხელ მე რამოდენიმეჯერ მომიწია იერუსალიმში ყოფნა და ერთხელ ძველ ქალაქში მქონდა სასტუმრო და დილით ავდექი და გამოვედი, ძალიან მაინტერესებდა რა გზას გადიოდა ხოლმე იესო და ავდექი და იერუსალიმიდან ზეთისხილის მთაზე ავედი. ფეხები და მექანცა. ძალიან რთული ასასვლელი იყო, ჩამოსვლა ადვილი, ასვლა ძალიან რთული და ალბათ ამიტომ იყო რომ დაჯდა დასასვენებლად. გადახედეს ისევ იერუსალიმს, მშვენიერ ტაძარს, მშვენიერ შენობას. ეს ტაძარი იმდროინდელი შედევრი იყო ჰეროდეს მიერ აშენებული. ისტორიკოსები ახსენენ, განთიადისას ტაძარი იმისეთი თეთრი იყო, თეთრი მარმარილოთი მოჭედილი და ოქროთი დახუნძლული, რომ თვალს ვერ გაუსწორებდიო, ისეთი ბრწყინვალება ჰქონდა და საღამო დროს მისი ბრწყინვალება არ იკარგებოდა. ძალიან ლამაზი შესახედი იყო. ჰეროდეს ძალიან უნდოდა ტაძარი ყოფილიყო დიდებული იმის გამო, რომ ადამიანებს დაენახა თუ როგორი ძლევამოსილი იყო ჰეროდე. და ტაძარს არაფერი არ დააკლო და ადამიანები, რომლებიც იერუსალიმში ჩადიოდნენ, ყველანი გაოცებულები იყვნენ აი ამ შენობით. და ასეთ გაოცებულნი იყვნენ მოწაფენიც. ჯდება იესო საღამოს ზეთისხილის მთაზე, უყურებენ ისევ იერუსალიმს და ეკითხებიან, როდის მოხდება ეს ყველაფერი და რა იქნება ნიშანი ყოველივე ეს რომ უნდა მოხდეს. და იესომ დაუწყო მათ ლაპარაკი, ნახეთ, გაფრთხილით რომ არავინ შეგაცდინოთ. ვინაიდან ბევრი მოვა ჩემი სახელი და იტყვის მე ვარ და მრავალს შეაცდენს. და ნახეთ იესო მეშვიდე მუხლიდან ეუბნება, როდესაც მოისმენთ ომებსა და ომების შესახებ ხმებს, ნუ შეძრწუნდებით. ვინაიდან ეს უნდა მოხდეს, მაგრამ ჯერ კიდევ არ არის აღსასრული. ვინაიდან აღდგება ერი ერის წინააღმდეგ და სამეფოს წინააღმდეგ, იქნება მიწის ზრუ ადგილ-ადგილ და შიმშილობანი, ეს მშობიარობის ტკივილის დასაწყისია. და ეს როგორი საინტერესო წინადადება წარმოსთქვა იესომ, ეს არის მშობიარობის ტკივილის დასაწყისი. მე ასე ვიცი, ჩვენ ორი შვილი ყავს და მეუღლე, როდესაც წავიყვანე საავადმყოფოში, სამშობიაროში უბრალოდ იმის, რომ მოუწია მშობიარობის ჟამმა, მახსოვს, რომ რაც უფრო ახლო მოდიოდა მშობიარობა, მით უფრო ხშირი იყო ეს ყველა ტკივილი და ტკივილი იყო უფრო რთული. და იესო აი ამ ტერმინს იყენებს ძვირფასებო, რომ ვიდრე მისი გამოჩენის დღე დადგება, იესო ამბობს, რომ ეს მხოლოდ მშობიარობის ტკივილის დასაწყისია და ეუბნება, ნუ შეძრკებით, ნუ შეძრწუნდებით, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს და ვიდრე ის დღე დადგება, ეს ყველაფერი უფრო მეტი ინტენსივობით მოხდება და დანაკარგი უფრო მეტი იქნება. იცით, მე ამოვიწერე ძვირფასებო, აი ამ გასული 10 საუკუნის განმავლობაში ომები და იცით, ისტორიკოსები ამობენ, რომ საუკუნე არ გასულა ისე, რომ ომი არ ყოფილიყო. და უბრალოდ რომ შეადარო ციფრები არის გამაოგნებელი.
მერვე საუკუნეში ჩინეთის ომის დროს 38 მილიონი ადამიანია დაღუპული. მონღოლების ბატონობის დროს 30 მილიონი მე-13 საუკუნეში. პირველ მსოფლიო ომში 20 მილიონი, მეორე მსოფლიო ომი 76 მილიონი. და ისტორიკოსები ამბობენ, რომ თაობა არ გასულა, რომ ომში არ ჩაბმულიყო. და დანაკარგი არ ყოფილიყო და იესო ამბობს, რომ ეს ყველაფერი მოხდება. მეც ვიხსენებდი ჩვენ დროს, ჩვენ არ გქონია ასეთი დანაკარგები, მაგრამ მე ჩემი მოზარდობა მახსოვს. 94-95 წლებში მოვედი ეკლესიაში. დღეს საზღვარგარეთ რო ჩავდივართ ხოლმე ეკლესიებში საქადაგებლად, ადამიანებს არ ჯერავთ, რომ შეიძლებოდა თვეები გასულიყო ისე, რომ არ ქონოდა ელექტროენერგია. და ვეუბნები, რომ მე მოზარდობის პერიოდში ხომ ჩვენ დაახლოებით 3 ომი გავიარეთ. 2 ომი იყო, ერთი აფხაზეთი, ერთი სამაჩაბლო, მერე სამოქალაქო ომი, შემდეგ კიდევ 2008 წელში ომი. შეიძლება ისეთი ინტენსივობით არ იყო დღეს, რაც მაგალითად უკრაინაში ხდება, მაგრამ მეც მახსოვს აფეთქება დილის 4-5 საათზე. აქ ზღვაზე რომ მოხდა უმბარა რაღაც სამხედრო რადარს. ჩვენთვისაც არ არის უცხო ხომ რაღაცა პერიოდი, ისეთი პერიოდი, როდესაც ისეთი ნგრევა და უბედურება იყო, რომ წყალი არ ჰქონდა, დენი არ ჰქონდა, გაზი არ ჰქონდა, მაგრამ მახსოვს ეკლესია იმ პერიოდში. მახსოვს ჩვენი მოხუცი დები და ბაბილინა, მელაძე ჟენია, დები, რომლებიც პირველად რომ მოხვდი ეკლესიაში, გული შემიწუხდა, რამოდენიმე ახალგაზრდა ვნახე, დანარჩენები იყვნენ სულ მოხუცი დები. თან როგორი დები, იცით, დები, რომლებმაც იცოდნენ ლოცვა. იცოდნენ მუხლებზე დგომა. მახსოვს ჩემი პირველი ლოცვის ჯგუფში ყოფნა, ლოცვა მეგონა 5-10 წუთი. ესეც მეგონა 5-10 წუთი, რა უნდა ილოცოს ადამიანმა? 2 საათი მუხლებზე მამყოფეს და მითხრეს, რომ თუ ქრისტიანი ხარ, უნდა ისწავლო ლოცვა. გახსოვთ წლები გაზის და დენის გარეშე და სირთულეები და მაგრამ გახსოვთ ეკლესიის მდგომარეობა. მაშინ ხშირი იყო გადაგება, ნუ შეძრწუნდებით. ხომ? იმიტომ რომ ადვილია გული გაგიტყდეს. შეძრწუნდე, რა გვეშველება, როგორ იქნება. და თითქოს ისეთი რაღაც ხდება, რაზეც იესომ არილაპარაკა, იესომ თქვა, ეს ყველაფერი მოხდება. და თქვა, ეს ყველაფერი მშობიარობის ტკივილის დასაწყისია. ადრე თუ მახვილით ათასობით და ათიათასობით ადამიანი იღუპებოდა, დღეს ისეთი იარაღი აქვს შექმნილი კაცობრიობას, რომ ერთი აფეთქების შემდეგ შეიძლება მილიონობით ადამიანი დაიღუპოს. და იესომ თქვა, ეს ყველაფერი მშობიარობის ტკივილების დასაწყისია. ნახეთ ძვირფასებო, თქვენ კი მიხედეთო თქვენს თავს. არ მოგწონთ იესოს სიტყვები? თქვენ კი მიხედეთ თქვენ თავს. მოდი არ დაიჯერო და დაიზარო და შენ გვერდჯობს უთხარი, რომ ჩვენ კი ჩვენ თავს მივხედოთ. ეს მორწმუნეებზია ლაპარაკი. ყველგან სადაც არ უნდა ვიყოთ, მორწმუნეებმა მიხედეთ თქვენ თავს. იცით ძვირფასებო, ამას იმიტომ კი არ ვამბობ, რომ მე დღეს ვიცი ადამიანები, მწყემსები, რომლებიც აი ამ მდგომარეობაში არიან, აი ამ განსაცდელში არიან და იცით, ეს დამოკიდებულება აქვთ. მორწმუნეებმა ჩვენ თავს უნდა მივხედოთ და ეს იმას არ ნიშნავს, რომ ისინი თავიანთ თავებში იკეტებიან. არა, ჩვენ თავს მივხედოთ ნიშნავს იმას, რომ დარჩე სიტყვაში. ხელი გაუწვდინო გასაჭირში მყოფს. შენ თავს მიხედე არ ნიშნავს იმას, რომ შენთვის იყო. შენ თავს მიხედე, ესო თქვა, დარჩით სიტყვაში. გააგრძელეთ სიტყვით ცხოვრება. ნუ წაგიღებთ ქვეყნიერების პუტინი რას ამბობს, როგორც წერა მწყემსი ამბობ და ის რა სიტყვისას, დარჩით შენ სიტყვაში. დიდება უფალი იესო ქრისტეს. მოწაფეებს ეუბნება, ვინაიდან გადაგცემენ სამსჯავროზე, გცემენ სინაგოგებში, მართველთა და მეფეთა წინაშე წარდგებით ჩემს გამო მათ და დასამოწმებლად. და პირველად სახარება უნდა იქადაგოს ყველა ერს, როცა წაგიყვანენ გადასაცემად, ნუ იზრუნებ წინასწარაზე ილაპარაკოთ. არამედ რაც იმ ჟამს მოგეცემათ, ის ილაპარაკეთ, ვინაიდან თქვენ კი არ ილაპარაკებთ არამედ სული წმინდა. და ნახეთ ძვირფასებო, ძმა-ძმას გადასცემ სასიკვდილოდ, მამა შვილს, აღდგებიან შვილები, შვილები მშობლების წინააღმდეგ და დახოცავენ მათ.
და შეძრწუნებულნი იქნებით. შეძრულებულნი იქნებით ყველას მიერ ჩემი სახელის გამო. ხოლო ვინც ბოლომდე მოითმენს გადარჩება. Და ნახეთ ზურბასავა მე-14 მუხლი. ხოლო როცა იხილავთ გაპარტახების სისაძაგლეს მდგომარე, სადაც არ უნდა იდგეს, დანიელის წინასწარმეტყველის მიერ წამკითხველმა გაიგოსო, მაშინ ვინც იუდეაშია მთებში გაიქცევა, გაიქცეს. Და ვინც ერდოზე იქნება ნუჩამოვა, მაშინა ნურც შევა შიგნით თავისი სახლიდან რაიმე სასაღებად. Და ვინც მინდორში იქნება, ნუ დაბრუნდება თავისი სამოსლის სასაღებად. აი რა მინდა ძვირფასებო გითხრათ. იესომ თავისი ტექსტი, და როდესაც ამას დავასრულებ, გადავალ ძვირფასებო დასკვნაზე, რისი თქმაც მინდა, ოთხ ნაწილად გაყო. პირველი იყო იერუსალიმის დანგრევა, რომელიც მოხდა 70 წელს. იესომ თქვა, ქვაქვაზე არ დარჩება, რომ არ გადაყირავდეს, და ეს ყველაფერი მოხდა 70 წელს, როდესაც რომი შეესია იერუსალიმს ტიტეს მეთაურობით. Და იმის და მიუხედავად, რომ ბრძანება ქონდათ გაცემული, რომ ტაძარი არ დაეზიანებინათ, ვიღაცამ შემთხვევით ჩირაღდანი შეაგდო ტაძარში, შემთხვევით. იესოს სიტყვების გამო, რომ ქვაქვაზე არ დარჩება, რომ არ გადაყირავდესო, ისტორიკოსები აღწოვენ, განსაკუთრებით იოსე ფლავიუსი ამბობს, რომ ის ოქრო, რომელთაც მოჭედილი იყო გუმბათები, ძვირფასებო, ტაძრისა, ცეცხლის გამო ჩაღვინთული იქნა ქვებს შორის. და რომაელებმა იმის გამო, რომ ოქრო ამოეღოთ, ჩაღვინთული ოქრო, ქვაქვაზე არ დატოვეს, მაშინ ტაძარში რომ არ გადაებრუნებინათ. იესომს 40 წლით ადრე თქვა, რომ ეს ყველაფერი მოხდებოდა. პირველი ეტაპი განსასწელისა იყო 70 წელს მომხდარი შესევა. როდესაც იესომ თქვა, რომ ქვაქვაზე არ დარჩება ამ ტაძრისა, რომ არ გადაბრუნდეს. და იმ პერიოდიდან მოყოლებული ძვირფასებო მე-14 მუხლამდე, აი ამაში მინდა ძვირფასებო კარგად მომისმინო და მე არ მინდა, რომ დაკარგოთ ჩემ სიტყვაში, მინდა, რომ კარგად გამომყვეთ აზრებში. აი ამ 70 წლიდან მოყოლებული ძვირფასებო მე-14 მუხლამდე, როცა ლაპარაკია, ხოლო როცა იხილავთ გაპარტახების სისაძაგლეს, არის ისტორიის ერთი მონაკვეთი, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. ჩვენ არ მივსულვართ ისტორიის იმ მონაკვეთამდე, როცა ლაპარაკია, სადაც ლაპარაკია, და იესომ თქვა, წამკითხველმა გაიგოსო, რაზე ლაპარაკობდა დანიელი, როცა იხილავთ გაპარტახების სისაძაგლეს. ჩვენ ცხოვრობთ ისტორიის, ცხოვრობთ ისტორიის აი ამ პერიოდში, როცა ეკლესია, ძვირფასებო, ცხოვრობს აი ამ გარემოებაში, სადაც იქნება ომები, იქნება ხმები ომების შესახებ, იქნება მიწისძვრანი, და იესომ თქვა, ნუ შეგაძრწუნეთ ეს ყველაფერი. ამასთან ერთად იესო ამაზე არ გაჩერდა, თქვა, დაესახარება ნაკადაგები იქნება. ამაზეც არ გაჩერდა იესომ თქვა, რომ დევნილები იქნებით ჩემი სახელის გამო. და ვიდრე ძვირფასებო მარკოზის სახარების 13 თავის მე-14 მუხლამდე მივა კაცობრიობა, ჩვენ ვიცხოვრებთ პერიოდში, სადაც იქნება ომები, ხმები ომების შესახებ, შიმშილი, მიწისძვრები, სახარება იქნება ნაკადაგები და დევნილები ვიქნებით მისი სახელის გამო. და ჩვენ ეს ყველაფერი უნდა ვიცოდეთ. მე დღეს ძალიან მინდა, რომ თქვა და ვიქადაგო თემა, იცით, ყველაფერი კარგად იქნება და ყველაფერი მშვიდობიანად იქნება. არა, აი ამ პერიოდში ძვირფასებო განსასწელის დროს ჩვენ მრავალი აღთქმა გვაქვს ღმერთისაგან, ის რაც ქვეყნიერებას არ აქვს. და აი ამ აღთქმების გამო, რომ ვამბობთ, რომ გამაგრდი, მტკიცედიყავ, იმიტომ რომ ის რაც ქვეყნიერებას ელის, ჩვენ ამის მოლოდინისაგან ძალიან შორს ვართ. და მე ჩემ აი ამ დასწვნის სიტყვაში მინდა ძვირფასებო ცოტაოდენი ამაზე ვილაპარაკო. ვიდრე გაპარტახების სისაძაგლე, რაც იესომ 13 თავის მე-14 მუხლში თქვა, ვიდრე ეს არ მოხდება, უნდა ვიცოდეთ ყველამ ძვირფასებო, რომ ეს ყველაფერი იქნება და გაგრძელდება. და ამაში არაფერი გასაკვირი არ არის. იესო ეუბნებოდა ამას მოწაფეებს, იესო ამას ეუბნება წამკითხველმა გაიგოსო, იმიტომ თქვა, რომ მოვიდოდა პერიოდი, როდესაც წავიკითხავდით ამის შესახებ და წამკითხველებმა უნდა გავიგოთ ეს. იესო მოგვიანებით ამბობს, რომ არ გადაივლისო ეს თაობა, ვიდრე ეს ყველაფერი არ ახსოვდება, და ყოველთვის მაინტერესებდა ხოლმე, რომელ თაობაზე ლაპარაკობდა, და ეს არის თაობა, რომელიც გაპარტახების სისაძაგლეს და მის შემდეგ რაც მოხდება იმ
პერიოდს შეესრება. ესე ვთქვა, გაპარტახების სისაძაღლიდან არ გადაივლის ის თაობა, ვიდრე ყველაფერი არ დასრულდება. ასე რომ, ჩვენ ყველანი ძვირფასებო აი ამ პერიოდში ვცხოვრობთ და არასოდეს არ უნდა ჩათვალო, რომ რაღაცა განსაკუთრებული ხდება. ჩვენ ისეთ რა არის ძვირფასობა მეორე მსოფლიო ომის დროს და კარგად გამიგეთ, რასაც ვამბობ. მეორე მსოფლიო ომის დროს ეკლესია ამბობდა, დამთავრდა, ეს არის აღსასრული. იმიტომ რომ ჰიტლერზე უარესი ანტიქრისტე ვინ უნდა იყოს? და 76 მილიონი დაიღუპა, მაგრამ ეს არ იყო აღსასრული. და ყოველთვის, როდესაც გავიგებთ ხოლმე ომის შესახებ, მიწისძვრის შესახებ, გული აგვიფორია ხდება ხოლმე, რომ ეს ხო არ არის დასასრული, მაგრამ მიასო თქვა, ეს არ არის დასასრული, ეს მშობიარობის ტკივილების დასაწყისია. და ეს ყველაფერი არის და გაგრძელდება, ვიდრე არ მოხდება გაპარტახების სისაძაგლე, რასაც მე-14 მუხში ლაპარაკობდა იესო. და ამ პერიოდში იესო გვეუბნება, ნუ შედრკება თქვენი გული. დიდება უფალი იესო ქრისტეს. იესო ამბობს, რომ დევნები გექნებათ. სამი სახის დევნაზე ილაპარაკა იესო აი ამ ტექსტში. იესო თქვა, სინაგოგებში გექნება დევნა, მოწაფეებს ეუბნება. ეუბნება მართველების წინააღმდეგ წარდგებით და ეუბნება, რომ დევნები გექნებათ ოჯახის წევრებისგან. და არაფერი არ შეცვლილა, ხომ? იცით, პავლე მოციქული ამბობს, რომ 29 დარტყმა მივიღეო 5 ჯერ. იცით, სინაგოგაში ძვირფასებო სასჯელები ჰქონდათ. და ერთ-ერთი მთავარი სასჯელი იყო კაცის ჯოხით ცემა 40 ჯერ, 40 დარტყმა უნდა მიეყენებინათ მასთვის. ეხლა პავლე ამბობს, რომ 29 დარტყმა მიიღო და იესოც დიდი ალბათობით ეს 29 დარტყმა მიიღო. არა და 40 ქონდა დადგენილი. ერთ-ერთი ისტორიკოსი ამბობს, 29 დარტყმას იმიტომ აყენებდნენ, რომ შესაძლებელი იყო მცემელს შემთხვევით ისე მოექნია შოლტიან ჯოხი, რომ ვერ დაეთვალათ ზუსტად და ამიტომ 29-ს თვლიდნენ, რომ მე-40-ს აღარ არტყავდნენ, იმის გამო, რომ იქნება და შეგვეშალა და მამების დადგენილება უფრო მნიშვნელოვნად მიეჩნდათ, ვიდრე წერილი. და ამბობდნენ, იქნება და შემთხვევით ერთი დარტყმა ისე მივაყენეთ, რომ ვერ დავთვალეთ, და ამიტომ იყო პავლე ამბობდა, რომ 29 დარტყმა მივიღეო. იმიტომ რომ სინაგოგაში 40 დარტყმა ქონდა დადგენილი. ეს სინაგოგას არ ქონა იმის უფლება, რომ სასიკვდილო განაჩენი გამოეტანა ადამიანისთვის. ამას ერქვა ისტორიკოსები აღწერენ, რომ ასეთი ტერმინი არსებობდა, მახვილის ართმევა. რომმა გადაწყვიტა, რომ რელიგიურ საზოგადოებას არ შეძლებოდა სასიკვდილო განაჩენის გამოტანა, ამის გამო მათ ასეთი ტერმინი იყო, მახვილი აართვა მათ და ამიტომ იყო ძვირფასებო, რომ იესოს ჯვარცმა რო უნდოდა პილატესთან მივიდნენ. დეუბნებოდნენ, რომ შენ უნდა გამოიტანო სასიკვდილო განაჩენი, იმიტომ რომ მათ რელიგიურ საზოგადოებას არ ქონდათ ამის უფლება. იესო ეუბნება, დევნები გექნებათ. დევნები გექნებათ რელიგიური, დევნები გექნებათ სახელმწიფოს მიერ და დევნილები იქნებით ოჯახის წევრების მიერ. შეიცვალა რამე? შეიცვალა რამე? როგორც იყო დევნები, ისე გრძელდება დევნები და იესო ამბობს, ნუ შედრკება თქვენი გული. იმიტომ რომ ეს ყველაფერი უნდა მოხდეს. შეძულებული იქნებით ყველას მიერ ჩემი სახელის გამო. ხოლო ბოლომდე მომთმენი გადარჩება. და მე-14 მუხლი ძვირფასებო. გაუგებარი ხომ არ იყო რამე ძვირფასებო? პირველი წინასწარმეტყველება იყო ტაძრის დანგრევა, რაც მოხდა 70 წელს. მეორე წინასწარმეტყველება არის ეკლესიის სოფლიოში არსებული მდგომარეობა გაპარტახების სიბილწემდე და მე არ მინდა გაუგებრობაში დაქტოვოთ, მინდა რომ ცოტაოდენი ამაზეც ვილაპარაკო. ეს არის ის პერიოდი, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. და ამ პერიოდში უნდა შევეგუოთ, რომ იქნება ომები, იქნება მიწისძვრები და ეს ყველაფერი ძვირფასებო არ ნიშნავს იმას, რომ ეს მოვლენებია აღსასრული. მე-14 მუხში იწყებს იესო ლაპარაკს რაღაცა განსაკუთრებულზე.
ხოლო როცა იხილავთ, აი ამ ყველაფრის მერე როცა იხილავთ გაპარტახების სისაძაგლეს, მდგომარე სადაც არ უნდა იქნეს და შემდეგ ნახეთ დანიელ წინასწარმეტყველის მიერ წამკითხოლმა გაიგოს მათეში არის მოყვანილი ეს ციტატა. Машин ვინც იუდეაში ამ თებში გაიქცეს და ვინც ერდოზე იქნება ნუჩამოვა შინდან ნურჩევა შიგნით თავის სახლიდან რაიმეს ასაღება და დანიელის 9:27 მინა წავიკითხოთ რაზე ლაპარაკობ და უფალიესო. გაბარტახების სიბილზე ძვირფასებო ლაპარაკობს ერთ მოვლენაზე და ეს მოვლენა არის ანტიქრისტეს გამოჩენაზე. დანიელის 9:27 წერია იგი მრავალთანო განამტკიცეს აღთქმას ერთ შვიდეულში, მე დრო არ მაქვს ძვირფასებო, დრო არ აგვაქვს, იმ ველაპარაკოთ ახლა 77 შვიდეულზე და დანიელის წინასწარმეტყველებაზე, მაგრამ ერთ შვიდეულზეა ლაპარაკი, დარჩენილ შვიდეულზე, სადაც ლაპარაკია, რომ მრავალთან განამტკიცებსო, ეს არის შვიდწლიანი პერიოდი. ხოლო ნახევარ შვიდეულში, სამ წელიწად ნახევრის შემდეგ, გააუქმებს მსხვერპსა და ძღვენს, სიბილწეთა ტაძრის ფთაზე იქნება გატიალების სიბილწე, ვიდრე აღსასრულამდე. Და წინასწარ განსაზღვრული ეწევა გამტიალებელს. ერთ მოვლენაზე ლაპარაკობს ძვირფასებო, იესო ქრისტე, როდესაც ლაპარაკობს მეთოთხმეტე მუხში, ეს არის აი ამ პერიოდი, ეს მსოფლიოს, აი ეს ომები და ეს ყველაფერი კულმინაცია იქნება ანტიქრისტეს გამოჩენა ადგილზე, რომელსაც აქამდე ერქვა წმინდა ადგილი. და ეს იქნება იერუსალიმი და ეს იქნება ტაძარი. სადაც საუბარია იმაზე, ვინც სახარება იცით, რომ თავის თავს ღმერთს უწოდებსო, ღმერთის ტაძარში დაждდება და თავის თავს ღმერთად გამოაცხადებს. ხსენიათ ამის შესახებ? დანიელის წინასწარმეტყველება და იესოს სიტყვები ზუსტად ამ მოვლენაზე ამბობს, გატიალების სიბილწეზე. და მე არ მინდა ძვირფასებო ისე ეხლა გავართულო ეს, რომ მე მინდა რომ აქ გარკვეულები წავედეთ აქედან და არა პირიქით. ეს ის პერიოდია, როდესაც თუ არსებობს გამოცხადების მეექვსე თავია, როდესაც ბეჭდების ახსნა იწყება და აი წელს მოვლენები წინამსახურებაზეც ახსენა. მეც უსმენდი ონლაინში წინამსახურებაზე ახსენა, რომ აი როცა მშვიდობა იქნებაო და მაშინ დაატყდება თუ უბედურება, ეს მშვიდობის პერიოდი არის სამ წელიწად ნახევარი, პირველი სამ წელიწად ნახევარი, როდესაც მოვა ისეთი მშვიდობის პერიოდი, რომ ადამიანები იტყვიან, რომ მშვიდობაა და აღარაფერი აღარ გვემუქრება აი ამ ომების და ამ ყველაფრის შემდეგ. Да я сам вам ისეთი უბედურება მოვა სამ წელიწად ნახევრის შემდეგ დაატყდება თავზე დანიელის 9:27-ის მიხედვით, როგორიც არ უხილავს ქვეყნიერებასო. Да я сеонеба, როცა ეს ამას ნახავთ, აი ამ მოვლენას, რომ ანტიქრისტე დაждდება ტაძარში წმინდა ადგილზე, გატიელების სიბილწეს, იესეონება გაიქეცეთ იერუსალიმიდან. ეს პანდემიამდე ცოტა რთული გასაგები იყო, მაგრამ პანდემიამ თვალები ამიხილა, როგორ შეიძლება ქალაქი და ქვეყანა დახორო ერთ დღეში. და ანტიქრისტე ამას გააკეთებს. იმ დღეს, როდესაც იერუსალიმში დაждდება როგორც მსოფლიოს მართველი ანტიქრისტე, ერთ დღეში დახურავს იერუსალიმს და იესო ამბობს, რომ ვინც ამ დღეებს შეესრებით, ეუნება წამკითხველმა გაიგოს, გაიქეცით. იერუსალიმს გაარიდეთ თავი. Гадит Иерусалимидан, ду дарчебит Иерусалимში. Исе мокле იქნება дро Иерусалимის დაკეტვის და ისრაელის დაკეტვის, რომ სახშიც კი ნუ შებრუნდებით რაღაცის ასახებად. Თან ეუნება ილოცეთ, რომ ზამთარში არ მოხდეს ეს ყველაფერი. ვინაიდან იმ დღეებში ისეთი ჭირი იქნება, რომლის მსგავსი არ ყოფილა დასაბამიდან ქვეყნიერებისა, იყო ჯგუფი, რომელიც პირველ საუკუნეში აღზევდა, რომლებიც ამბობდნენ, რომ იესოს ეს სიტყვები უკვე ახსოვდაო 70-იან წლებს, მაგრამ ამას ძალიან დიდი პრობლემები აქვს, იმიტომ რომ 70 წელს არ მომხდარა ისეთი გასაჭირი, როგორც ქვეყნიერების დაარსებიდან არ ყოფილა. ეს არის ეს სიტყვები ძვირფასებო ეკუთვნის იმ გასაჭირის დღეებს. Так и девертхал, მე დრო არ მაქვს, ყველაფერში შევიდე. Им გასაჭირის დღეებს, რომლებიც მოვა ქვეყნიერებაზე. Да ту საინტერესოა თქვენთვის ნახავთ მეექვსე თავიდან 18-ის თავის ჩათვლით, გამოცხასებაში აღწერილია 7 ბეჭედი, 7 საყვირი, 7 თასი. Это же просто ერთი მუხლი წავიკითხე, რომელმაც შეძრა ჩემი შინაგანი ადამიანი. ესაიას 13-ე თავიდან. Да мне даро каргат моусмино там ситуацию зверпасебо. Там это сосрулискен мидивар.
იტირეთ, რადგან ახლოსა უფლის დღე. Და ყოველთვის, როცა უფლის დღეზე ლაპარაკობს, წმინდა წერილი მომავალზე ლაპარაკობს. Როგორც განადგურება ყოვლის შემძლისაგან, ამიტომაც მოდუნდება ყველა მკლავი და ყველა ადამიანის გული შეძრკება, შეძრწუნდებიან. Ტკივილები და ტანჯვა შეიპყრობს მშობიარესავით. Gaugnebulni miutrialdebian ertimeores ცეცხლის ალევით აენთებათ სახეები. Aha, მოდის უფლის დღე, სასტიკი მზვინვარებისა და მგზნებარე რისხვისა. Ეს არის პერიოდი 3 წელიწად ნახევარი ძვირფასებო, როდესაც ღმერთი თავის ხელს იღებს და გამოცხადების სიგნი, ვინც იცით, ნახავთ, რომ როდესაც 7 ღმერთის რისხვის თასი არის გადმოღრილი ქვეყნიერებაზე, ადამიანები ნადგურდებიან ისე, რომ დღევანდელი განადგურება არაფერია იმასთან შედარებით. 76 მილიონი მეორე მსოფლიო ომის დროს მოგონება იქნება და გეტყვით ზურბასებო რატომ. Ბოლოს მოუღებო ამპარტავანთა სიამაყეს ღმერთი ამბობს და მტარვალთა ქედმაღლობას დავამცირებ, კაცს ბაჯაღლოზე ძვირფასად ვაქცევ და ადამიანს ოფრის ოქროზე და მაინტერესებდა რას ნიშნავდა კაცს ბაჯაღლო ოქროზე ძვირფასად ვაქცევ და ეს ძვირფასებო ტექსტში რა წერია ოქრო უფრო ადვილი მოსაძებნი იქნება ვიდრე ცოცხალი ადამიანი ოქროს მოძიება უფრო ადვილი იქნება იმ დღეებში ვიდრე ცოცხალი ადამიანის პოვნა ადამიანი უფრო ძვირფა ძვირად სანახავი გახდება ვიდრე ოქრო იესო ამბობს, იქნება ისეთი ჭირი, რომელიც მსგავსიც არ ყოფილა დასაბამიდან ქვეყნიერებისა, რომელიც შექმნა ღმერთმა და აღარასოდეს იქნება. აი იმ დღეებში იქნება, რომ გეტყვიან, აი მაშინ თუ იტყვით, აი აქ არის ქრისტე. Და ვიცით, ძვირფასებო, იქნება უსჯულოების ძე, ანტიქრისტე. Და ადამიანები იტყვიან, აი აქ არის ქრისტე. ან იქ არ ერწმუნოთო, ვინაიდან აღდგებიან ცრუ ქრისტეები, ცრუ წინასწარმეტყველები და მოიმოქმედებენ სასწაულს და იესო ისტორიის მეოთხე ეტაპზე გადადის ძვირფასებო. თქვენ კი გაფრთხილდით, წინასწარ გითხარით ყველაფერი. მაგრამ იმ დღეებში, იმ ჭირის შემდგომ, აი როგორი იქნება ქრისტეს გამოჩენა, მზე დაბნელდება, მთვარი აღარ გამოსცემს თავის შუქს და იქნება ვარსკვლავთა ცვენა და ციური ძალები შეირყევიან და მაშინ იხილავენ ზეკაცას ღრუბლებზე მომავალს დიადი ძალითა და დიდებით. აი როგორი იქნება მისი გამოჩენა. ისტორია 4 ეტაპად დაყო იესო ქრისტემ. მოწაფეებისთვის რომ გასაგონარი ყოფილიყო და ისტორიკოსები ძვირფასებო ამბობენ, მოწაფეებს მათ შემდეგ რაც უთხრა, რომ ტაძარი დაინგრეოდა და ქვაქვაზე არ დარჩებოდა, გახსოვთ იერუსალიმში შესვლისას, როდესაც ბავშვები ადიდებდნენ უფალს, ეუბნებოდნენ, გააჩუმეო ბავშვები და იესომ თქვა, თუ ესენი გაჩუმდებიან, ქვები იღაღადებენ. და ისეთ ისტორიკოსები ამბობენ, რომ გადაბრუნებული ქვები ტაძრისა ღაღადებდნენ იმაზე, რომ იესო იყო მესია პირველი საუკუნის ეკლესიისთვის. იმიტომ რომ იესო მუთხრა, შეხედეთ ამ შენობას, რომელიც არ უნდა დანგრეულიყო და ქვაქვაზე არ დარჩა, რომ არ გადაყვერებულიყო და პირველ საუკუნეში ცნობილი იყო, ქვები იღაღადებენ. რომ თითეული გადაბრუნებული ქვა ტაძრისა ღაღადებდა იმაზე, რომ რაც იესომ თქვა, ცადა დედამიწა გადაივლის, მაგრამ რაც მან თქვა, აღსრულდება. პირველი ეტაპი ტაძრის დანგრევა იყო, მეორე ეტაპი არის სოფლიო ისტორია გატიალების სიბილწემდე. შემდეგ ჭირის პერიოდი და ამას მოყვება იესოს გამოჩენა. რთულად ხო არ გითხარით, რაც გითხარით ზურფასებო. ეხლა რატომ თქვი ეს ყველაფერი ზურფასებო? ერთი მთავარი მიზეზი არის ის, რომ ეს ყველაფერი არის და იქნება. ომები, ისე საიდან რატომ თქვა იესომ ხმები ომების შესახებ? ხსმენიათ ცივი ომის შესახებ? ერთმანეთს ინფორმაციულად რომ ებრძოდნენ, იესომ თქვა ხმები იქნება ომების შესახებ. ინფორმაციული, არა მხოლოდ ფიზიკური ომი იქნება, ინფორმაციული ომი იქნება, იქნება ხმები ომების შესახებ. თქვენ ეკლესიაო, იცოდეთ რომ გექნება დევნა? დღეს ჩინეთისთვის ვირფასებო ჩინელ მორწმუნეებს რომ შეხვდები, ან ირანელ მორწმუნეებს, რომლებმაც წლები გაატარეს საპყრობილეში, ან საბჭოთა კავშირის დროს
ჩვენი ძმები, აი ძმაულეგიც ცოცხალი მოწმე არის იმ პერიოდისა. იმ პერიოდში რომ ეთქვა ეკლესიას, იცი რა არის, აი ეს არის დასასრული ყველაფრისა, ეს ძალიან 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 ცუდი შეხედულება იქნებოდა ბოლო დროის მოვლენებზე. ეს ყველაფერი იყო, არის და იქნება გატიალების სიბილწემდე. იქნება ომები, ხმები ომების შესახებ, იესო თქვა სახარება ნაკადაგები იქნება ამ პერიოდში. თქვენ დევნილები იქნებით რელიგიური საზოგადოების მიერ. ბასილი რო თავს გვესმოდა ხოლმე, ხო? ერთხელ 9 ამერიკელი მწყემსი ყავდა ჩამოყვანილი ჯვრებით ცემეს 9-ვე. ესეთი არაფერი არ მქონდა ნანახი, მათთან ერთად ვიყავი. ჯვრები ქონათ იარაღად გამო თავში ურტყავდნენ სენდნენ და მახსოვს მაშინ საბურთალოზე ყავდა ისინი ვილა ბერიკა ერქვა ასეთი სასტუმრო. იქ ყავდა და ერთ-ერთი განყოფილი დანის განყოფილების პოლიციის უფროსმა თქვა აქ უნდა მოიყვანოთ რომ ჩამოვართვათო ის რა ქვია ჩვენება. ერთ-ერთმა მწყემსმა მტირო და გეხვეწებით იქ აღარ წამეყვანოთო. ისეც ემეს. მაგრამ იესო თქვა გექნებათ რელიგიური დევნები. გექნებათ მართველების სახელმწიფოს მიერთაც შეიძლება ქონდეს დევნა. დღეს თუ არა გვაქვს ეს დევნა, ხომ? არის ქვეყნები, სადაც ეს დევნები არის, ხომ? მაგალითად ირანი. ან ჩინეთი. სადაც აკრძალულია მსახურებები, ხომ? მაგრამ რა არის? ეს არის ბოლო დრო. კი, ბოლო დროში ვართ, მაგრამ ჯერ არ მივსულვართ იმ კულმინაციამდე. რომელზეც იესო მილაპარაკა მეცამეტე თავის მეთოთხმეტე მუხლში. ოჯახის წევრებიც მოგიძულებენ ჩემი სახელის გამო, მაგრამ სახარება ნაკადაგები იქნება. დიდება უფალი იესოს. და ერთი მინდა დავასრულო. მინდოდა ძვირფასებო ამომეღო გამონათქვამები. აი ამ განსასწრების პერიოდში რას ეუბნება იესო ეკლესიას? მათე სახარების 24:4 ძვირფასება. მიუგო იესო მათ პასუხად. გაფრთხილდით რომ არავინ შეგაცდინოთ, რაც წავიკითხეთ. ასევე მოისმენთ ომებსა და ომების შესახებ, იცოდეთ რომ იცოდეთ ეუბნება, ნუ შეძრწუნდებით. აი ამ პერიოდში, როდესაც იქნება ეს ყველაფერი ომები, დევნები, შევიწროება, შიმშილი, მიწისძვრები, რა უნდა გააკეთოს ეკლესიამ? ნუ შეძრწუნდებით. ნუ შეშინდებით. თქვენი გული ფართხალს ნუ დაიწყებს, რა გვეშველება, ტირილს ნუ მოყვებით, რა იქნება მომავალში? ნუ შეძრწუნდებით, იესო თქვა. დიდება უფალი იესო ქრისტეს. არ ვიცი ჩემს გარშემო ადამიანები ახლა რო ვბრუნდებოდეთ ხომ საქართველოში პოლონეთით წამოვედეთ და არ ვიცი ეგ თვითმფრინავში რაც ვნახე თვალებს არ უჯერებდი. ამერიკიდან რომ მოვდიოდით ძვირფასებო იქაც სავსე იყო თვითმფრინავი ადამიანებით რომლებიც ბრუნდებოდნენ თავიანთ ქვეყანაში. მაგრამ განსაკუთრებით როდესაც ვარშავიდან წამოვედით თბილისისკენ, ხომ? თბილისის თვითმფრინავის არც ერთი ადგილი არ იყო ცარიელი. სავსე იყო ახალგაზრდა ქალებით ბავშვებთან ერთად, რომლებმაც თავიანთი ქრები დატოვეს ომში. საშინელი სანახავი და მოსასმენი იყო. და იქ იყვნენ ძვირფასებო მორწმუნეები, რომლებიც ამბობენ, რომ ყველაფრის და მე ვხედავთ მაინც ღმერთის იმედი გვაქვს. ვიღაცა მათ კარგად ასწავლა, სწორად ასწავლა, რომ ნუ შეძრწუნდებით. მეორე ძვირფასო ეუბნება, დრაკი გამრავლდება ურჯულოება, მრავალს გაუნელდება სიყვარული, ბოლომდე მომთმენი კი გადარჩება და ნახე ძვირფასებო დაექადაგება ეს სახარება სასუფეველზე მთელს მსოფლიოს. ყველა ხალხისთვის დასამოწმებლად და აი ამის შემდეგ იქნება აღსასრული და ნახე ძვირფასებო. რა უნდა გააკეთოს ეკლესიამ? რას ეუბნება? დაიქადაგება ეს სახარება. ნუ შეძრწუნდები და გააგრძელეთ სახარების ქადაგება. რა არის ეკლესიის დანიშნულება? სახარების ქადაგება. აი ამ სირთულეების ჟამს გალობლები აგრძელებენ გალობას. ქადაგებლები აგრძელებენ ქადაგებას. მწყემსები აგრძელებენ მწყემსობას. მოციქულები აგრძელებენ მოციქულობას.
წინასწარმეტყველები აგრძელებენ წინასწარმეტყველებას. იესო თქვა, დაექადაგება, აი ამ განსაცდელების ჟამს ეკლესია მაინც თავის სიმაღლეზე იდგება და გააკეთებს თავის საქმეს. ისე საინტერესო ძებისაშვილი, ყველაფერი ეს უფრო საინტერესო ხდება ხოლმე. მაგალითად, მოციქული პავლეს დამოკიდებულება. ვინ იყო და რაში იყო მოწოდებული? პავლე ამბობდა, ასე იწყებდა ხოლმე, პავლე იესო ქრისტეს მონა, მოწოდებული მოციქული. დღეს ცოტა აგვერია ხოლმე, აგვერევა ხოლმე ეს ყველაფერი. გვავიწყდება ხოლმე მოწოდება და ვინ ვართ. ზოგჯერ მოწოდება უფრო მაღალ ადგილს იკავებს ხოლმე, იმასთან შედარებით სინამდვილეში ვინ ვართ. პავლე ამბობს, მე მონა ვარ, მაგრამ მოწოდება მაქვს მოციქულისა. მე ჯერ მონა ვარ და მერე ვარ მქადაგებელი. მე ჯერ მონა ვარ და მერე ვარ მსახური. მე ჯერ მონა ვარ და მერე ვარ მგალობელი. და თუ გახსოვს, რომ იესო ქრისტეს მონა ხარ და მსახური ხარ, გასასწრაფს გაუძლებ. სირთულეებს გადაიტან. რატომ იცი? იმიტომ რომ იცი ვინ ხარ. და შენი მოწოდება შენს მდგომარეობას არ აღემატება. მე მინახავს ადამიანები, რომლებმაც თავიანთი მოწოდება, თავიანთ მდგომარეობაზე მაღლა დააყენეს და გადაიჩეხნენ. მე პატივი უნდა მცე ჩემი მოწოდების გამო, არა, პატივს ხსენ იმისთვის, ვინ ხარ. და მე რეკცენ პატივს იმისთვის, თუ რისკე ხარ მოწოდებული. და მე მაგალითად ყოველთვის ასე ვამბობ ხოლმე, თუ შენ გინდა გაერკვე შენს მსახურებაში, ჯერ გაერკვე იმაში, ვინ ხარ, რომ ხარ მსახური. ხარ მონა. ხარ ადამიანი, რომელმაც მეორეს ფეხები უნდა დაბანო. და მერე ხარ მოწოდებული იმაში, რაშიც ხარ. პავლე ამბობდა, მე ვიცი ჩემი მდგომარეობა, რომ მე ვარ მსახური, მე ვარ მონა ქრისტესი. და მერე ვარ მოწოდებული. დანარჩენ ამ ყველაფერში. და ეცეთ რა არის ძვირფასებო? იესო ეუბნებოდა და სახარება იქადაგება. ორიც და დავასრულე ძვირფასებო. ხოლო როცა ამის ახდენა დაიწყება, გაიმართეთ და თავი ასწიეთ. მე ბოლოს დრო აღარ მაგრო ვისაუბრო, აქ დავასრულებ. რა უნდა გააკეთოს ეკლესიამ აი ამ პერიოდში? გაიმართეთ და თავი ასწიეთ. გაიმართეთ და თავი ასწიეთ. რადგან ხსნა მაღლიდან მოდის. ვიღაცას უთქვამს, რომ იობიო ამბობდაო, მარჯვნივე გავიხედე არ არის უფალიო, მარცხნივ გავიხედე არ არის უფალიო. ვიღაცამ კარგი თქვა, დაგავიწყდა იობ, რომ მაღლა უნდა აგეხედა. მაღლა უფალი. ხსნა მაღლისგან მოდის. ნახეთ რას ამბობს უფალი იესო ქრისტე. ხოლო როცა ამის ახდენა დაიწყება, გაიმართეთ და თავი ასწიეთ, რადგან ახლოვდებაო თქვენი ხსნა. იესო ამბობს, აი ამ პერიოდების შემდეგ, აი ამ პერიოდში, როცა გესმით, ომები, სირთულეები, გასაჭირი ძალიან რთულია. და ეცეთ რა არის ძვირფასებო, ჩვენ გვაქვს ამის უფლება, რომ ამ თემაზე ვილაპარაკოთ. რატომ იცით? იმიტომ რომ გავიარეთ ომები. გავიარეთ უბედურება. მე არ ვიცი ახლა, ცუდა არ გამიგოთ, ამერიკაში ყოფნის დროს არის ხოლმე, რომ ზოგჯერ გეკითხებიან, აი სირთულეები, ხსმენია თქვენ სირთულებს და რომ ვეუბნები, რომ ზოგჯერ 7 საათი ვმდგავარ მაღაზიასთან იმისთვის, რომ პური მეყიდა, არჯერათ. და რამდენჯერ ყოფილა, რომ მივსულ ვართ, რომ აი მეორე ან მესამე ვარ და ვიღაცა მოვიდა ავტომატიანი, გაისროლ და წაიღო მთელი პური. და აღარ გაინტერესებს ავტომატი ეჭირა თუ რა, გინდა რომ წვდე. აი ამ პერიოდში როგორ უნდა შეინარჩუნო ქრისტიანება? ერთი დაკვავდა ჩვენ გლდანში, რიტა. აი ესე მოუწია პურის ყიდვა და აი ესე ძლივს მივიდა და ვიღაცამ წაიღო და გამწარებულმა უთხრა, უფალმა გაკურთხოსო. მოუბრუნდა ისე რა უთხრა, უფალმაც გაკურთხოს და ხატმაცაო. იმას ეგონა რომ წევლიდა. რანაირად უნდა შეინარჩუნო ქრისტიანობა, მაგრამ 90-იანებში ქრისტიანობა კი არ შეინარჩუნა ეკლესიამ, სიმაღლეზე აიწია. რატომ იცით? სწორად იყო ეკლესია ნასავლი. სირთულეები გვაქვს და გვექნება, ომები იყო და იქნება, დევნა იყო და იქნება, თავი აწიე. სახარება იქადაგე. ნუ შეზრწუნდები, რადგან ეს ყოველაფერი უნდა მოხდეს. ნუ გაგინელდება სიყვარული ქვეყნიერების მსგავსად. რადგან ახლოს არის ჩვენი ხსნა.
და როცა ისტორია მივა იმ პერიოდამდე, ამაზე მე ალბათ სხვადასხვა დროს ვილაპარაკებთ, გატიალების სიბილწეს მე რა მოხდება? ჩვენთვის მთავარია ძვირფასზე ვიცოდეთ, რომ ამ პერიოდში ვართ. და იესომ თქვა, ნუ ჩათვლით, რომ რაღაცა უჩვეული ხდება. ეს ქვეყნიერებაა. ნეტარია თუ მორწმუნე ხარ და თუ მორწმუნე არ ხარ, აი დღეს უნდა გახდე მორწმუნე იესო ქრისტესი. იმიტომ რომ მორწმუნეებზე წერია მზესავით გაბრწყინდებიან. მორწმუნეებს არელით ის ბედი, რაც ქვეყნა იმის და მიუხედავად რომ იესო თქვა, ნუ გეშინიათ, ვინც ფიზიკურად კლავს და შენ სულს ვერ კლავს, შენ სულს ვერ ეხება, იმიტომ რომ ჩვენ უფლის შვილები ვართ, უფლის საკუთრება ვართ.